საერთოდ მარიამის ხმაც კი არსად არის. ჩვეულებრივად სამუშაო პროცესში ჩანს ადამიანი, რომ ანუ ინტერვიუს აძლევს, ესეთი კადრი არ არის. არა, ესეთი არაფერი არ არის. მარიამის დაბარების სტანდარტს თუ გავითვალისწინებთ, ვინც კი გამოჩენილა, შეიძლება ნებისმიერი ადამიანი დაიბაროს. საფუძველი პირველივე რაც შეიძლება ითქვას, რაც მოსამართლემ გააჟღერა მარიამის გამოკითხვის დაბარების რაც იყო ის, რომ თითქოს იგივე რაღაცა ინტერვიუს ან ინფორმაციას აწვდიდა BBC-ს, რაც თავისთავად ტყუილი იყო. ჩვენ რა თქმა უნდა მის უფლებადამცველებს ეს სიუჟეტი თავიდან ბოლომდე არაერთხელ გვაქვს ნანახი და არც ერთ ეპიზოდში მისი მსგავსი მონაწილეობა არ ჟღერდება და ჩანასახშივე დაბარებავე და უკანონო იყო მისი. თუმცა ასევე ეს განჩინებას არ გადმოქცევია სასამართლოს მხრიდან, რაც დავაფიქსირეთ. შემდგომში გამომძიებლის ეს კითხვები მიზანმიმართული კითხვები, რომლებიც არაზუსტ ინფორმაციას შეიცავდა, ტყუილებს შეიცავდა, რომ თითქოს მან ინტერვიუთი რა ვინმეს რაიმე ინფორმაცია მიაწოდა, ასევე ჩვენი მხრიდან არაერთხელ დაფიქსირდა, თუმცა გამომძიებელი მაინც ცდილობდა, რომ აი ინტერვიუში ვის რა ინფორმაცია მიაწოდა და ესეთი ამ 40 წუთია დაახლოებით თუ არ ვცდები სიუჟეტი და ესეთი არაფერი არ ჩანს. იყო ის კითხვები, რაც თქვენ უკვე არაერთხელ მოისმინეთ სხვებისგანაც, აი იმ კონკრეტული ქიმიური ნაერთის შესახებ ფლობ თუ არა ინფორმაციას მიაწოდებ თუ არა ვინმეს რაიმე სახის ინფორმაცია და ამის შესახებ დაისვა არაერთი კითხვა და მოგეხსენებათ უკვე ამაზე არაერთხელ არის ნალაპარაკები, მათ შორის ამ ფილმშიც არის ნალაპარაკები, რომ ამის წყარო, ამ კონკრეტულ ნაერთთან დაკავშირებით საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია არ ყოფილა და ამასთან დაკავშირებით დასმული კითხვები რას ემსახურება თუ არა პროპაგანდას?